მოხაზზე დადგება მასპინძელთა მე-11 ნომერი. დებათ მასპინძლებს ეს შეტევა. ელიმეძე პასი გავიდა, მაგრამ ჩაიჭრა კამერონის მარტივი ორი ქულა. ეს კი ვერ შეძლო შედეგიანის როლის შესრულება, სამიანი გაუშვა. კემერონი, კობახიძე. შევიდა კემერონი, შევიდა და ენდვანი. და გამოიყენეს კერძოდ მარტინეს ორქულიანი ტყორს და მასპინძელთა შეტევა. კამერონი მას ედვარდსი უდგას ტყორსთან, კამერონმა კემერონი დაბრუნდა პარკეტზე. ახო ფრენვალე შესვლა. რიბა უკვე ნელ-ნელა ჰედმა დაავიდა 16 ქულამდე. და საბა სამიანი არ ვარდება, მაგრამ სხვა გზა არ ქონდა, ნადირაძე მოხსნა და იჩქარა. აი ლომაშვილი, ჰედი, ენდვანი მის წინააღმდეგ და დაიკარგა ისევ ბურთი, სტრაფი შეტევა, ორი ქულა უნდა იყოს. შემოიტანს ბურთს. კარგი ჭკვიანო. არაზუსტი გადაცემა, კარგად ითამაშა დაცვაში კამერონმა. ჩაჭრა ეს სამქულიანი გაუშვა. ტიმოთი კამერონი იწყებს მასპინძელთა შეტევას. ლომაშვილი პატარა გაქცევა და 16 ქულიანი უპირატესობაც აღდგა. არის რედიკი, კემერონი. კარგი გადაცემა, ჯექსონი აი ორი ქულა, ხუთი ქულას უმართა უპირატესობა. ჯექსონი რედიკი.